რას ნიშნავს ტვირთბრუნვის დაზღვევის რისკის გარანტია? პირველ რიგში ჩვენმა კონსორციუმმა ჯერ უნდა ავაშენოთ და ავამუშავოთ ღრმა წყლოვანი მსოფლიო სტანდარტების დონის პორტი. ამაში დაიხარჯება 620 მილიონი დოლარი, საიდანაც 400 მილიონი საერთაშორისო ბანკებიდან მოდის. როდის შედის ძალაში ტვირთბრუნვის რისკის დაზღვევა? ოპერირების დაწყების შემდეგ ვიწყებთ სესხის დაფარვას. კერძოდ 6 თვეში ერთხელ ბანკებს გადავუხდით 20 მილიონ დოლარს. სწორედ ამ გადახდებს ეხება ტვირთბრუნვის რისკის დაზღვევა და ის მოქმედებს მხოლოდ მაშინ, როდესაც პორტი ამუშავდება და ჩვენ საერთაშორისო ოპერირების სტანდარტებს ვასრულებთ. როგორ მუშაობს ტვირთბრუნვის რისკის დაზღვევა? ვთქვათ, ერთ-ერთი შენატანის დროს კონსორციუმს დააკლდა 5 მილიონი დოლარი. სახელმწიფოს შეუძლია კონსორციუმს გვასესხოს დაკლებული თანხა. ან საერთაშორისო ბანკებს გაუჩნდებათ კონტრაქტის შეწყვეტის უფლება და ამ შემთხვევაში კონსორციუმი დაუკარგავთ 120 მილიონ დოლარს. სახელმწიფო კი გადაიბარებს სრულიად გამართულ თანამედროვე პორტს 120 მილიონით იაფად და მოუწევს 4 წელიწადში ბანკების სესხების გასტუმრება. თან მოქმედი პორტის ფასი გაცილებით მეტი იქნება, ვიდრე 620 მილიონი. რატომაა ეს სტრუქტურა კარგი? კონსორციუმი დაინტერესებულია არ დაკარგოს ჩადებული თანხა და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ტვირთები მოიზიდოს. სახელმწიფო მოტივირებულია გაზარდოს სატრანსპორტო კორიდორის ეფექტურობა, მათ შორის რკინიგზის, გზების სხვადასხვა ლოგისტიკური ინფრასტრუქტურის. სწორედ ესეთი ორმხრივი ურთიერთობა არის წარმატების ფორმულა. რეალურად რამდენად დასჭირდება პორტს სახელმწიფოს მხრიდან დაზღვევა? იმის ალბათობა, რომ დაგჭირდება რისკის დაზღვევის გამოყენება, თითქმის ნულის დონეა. ბოლოად წელში საქართველოში საკონტეინერო ტვირთბრუნვა 5-ჯერ გაიზარდა. ბანკების და ექსპერტების პროგნოზით ის მომავალ წლებში კიდევ უფრო მოიმატებს. მეტიც, 2020 წლისთვის საქართველოში დღეს მოქმედი პორტების გამტარუნარიანობა კონტეინერების რაოდენობას აღარ ეყოფა. სწორედ ამიტომ ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანია ანაკლიის პორტის მშენებლობის დროულად დასრულება. ჩვენ ვაშენებთ ანაკლიას, ჩვენ ვაშენებთ საქართველოს.